8 აპრილს სრულიად მართლმადიდებელი სამყარო უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, მოსაყდრესთან, სენეკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ შიოსთან, წმინდა სინოდის წევრ მღვდელმთავრებთან და ტაძრის სამღვდელოებასთან ერთად ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია აღავლინა. მსახურების დაწყებამდე არქიდიაკვანმა დემეტრემ მორწმუნეებს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სააღდგომო ეპისტოლე გააცნო. სააღდგომო ეპისტოლე უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორესი დაინთხა სიკვდილი ძლევითა ყოვლადსამდელნო მღვდელმთავარნო ღირსნო მოძღვარნო დიაკონნო ბერმონაზონნო ჩემო საყვარელო სულიერო შვილებო საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესიის წევრნო სამშობლოში მკვიდრნო და ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ ცხოვრებნო თანამემამულენო ქრისტე აღდგა მედელსაცხებლე დედებთან და მაცხოვრის მოწაფეებთან ერთად საფლავის ლოცვა ზედამჯდომარე ანგელოზი ჩვენც გვამცნობს რომ ჯვარცმული ღმერთი საფლავში აღარ არის ქრისტე აღდგა აღდგა ღმერთი უძლურთა ძლიერებაი დაბალთა ამაღლებაი მოკვდავთა უკვდავებაი სად არიან დამბეჭდელნი საფლავისანი სად არის დასი პილატესი და მხედარნი რომელნი სვიდენ აკლდამასა სად არ სიკვდილო საწერტელი შენი სად არ ჯოჯოხეთო ძლევა შენი მოვედით ერნო ვადიდებდეთ სამებასა ყოვლადწმინდასა და ვმადლობდეთ აღდგომილსა ხოლო ჩობილსა ძესა და სიტყვასა ქებაი შენდა ქრისტე ქებაი შენდა და დიდებაი მოსვლასა შენსა დიდებაი ჯვარცმასა შენსა დაფლასა და აღდგომასა დღეს კარგი უფლისა საზეყურო სუფრაზე გვიხმობს და რა არც გარჩევა მდიდრისა და გლახაკისა უბირისა და განსწავლულისა ყრმისა და ხანდაზმულისა ტრაპეზი გაშლილია და ლხინი გამზადებული მიწვეულია ყველა ვინც გააცნობიერა ამ ქვეყნიური ცხოვრების აზრი ვინც მადლიერებით მიიღო იესოს გამომსახველობით გამომხსნელობითი ღვაწლი და ნათლობით ქრისტესთან შეერთებულ სურს მასთან ერთად აღდგომა მათ კი რომელთა ჯერ არ გაუაზრებიათ მომხდარის სიღრმე და თავისი ამ ქვეყნიური მისია მოკლედ შევახსენებთ შემდეგს ბიბლია გვასწავლის რომ დედამიწას და მთელი სამყაროს უფლის დიდების გამოვლინებაა ღვთის ხატად და მსგავსად შეიქმნენ ჩვენი პირველმშობლები და ხილული ქვეყნის პატრონად და გამგებლებად დადგინდნენ მათი სულქმნა დღეყოველს წარემართებოდა და სულიერ კიბეზე ზესვლა ხორციელდებოდა ამასთან ადამსა და ევას მიეცათ კურთხევა რომ გამრავლებულიყვნენ და მოეცვათ ქვეყანა ამით დაეკითრათ პასუხისმგებლობა შთამომავალნიც აღეზარდათ ღვთისადმი რწმენით და სულისკვეთებით
რომ ზედმიწევნით აღესრულებინათ უფლისგან მიცემული აკრძალვა, არეგემად კეთილისა და ბოროტის შეცნობის ხის ნაყოფი, რათა სრული ჰარმონია ყოფილიყო შემოქმედსა და ქმნილებას შორის. ღმერთი სიყვარულია და სამყაროში ეს გზნობას უფევდა. ამიტომაც დაცემამდელი ადამიანების მდგომარეობა იყო სიყვარულით, სიხარულით, ღვთისა და ერთმანეთისადმი მსახურებით აღსავსეს სიცოცხლე. მაგრამ ეს ნეტარებითი ცხოვრება დასრულდა იგი მას შემდეგ, როცა ადამმა და ევამ აღარ შეასრულეს მიცემული მცნება, ერწმუნენ შურით აღძრულ ბოროტ ძალას და მისი რჩევისამებრ მოიქცნენ. ასეთმა ქმედებამ ისინი ღვთის მადლს განაშორა. გამოიწვია მათი ხორციერი და სულიერი სიკვდილი და ეს მდგომარეობა შთამომავლობასაც მემკვიდრეობით გადაეცათ. დაცემა მოხდა იმიტომ, რომ ადამმა და ევამ გველის შეგონებით მოინდომეს ღვთის გარეშე გამხდარიყვნენ უფრო დამოუკიდებელნი და შემოქმედს გატოლებოდნენ. არადა ბოროტმა შესაქმნის გვირგვინს სასტურითა და მზაკრობის სწორედ თავისუფლება წაართვა და ცოდვას დაამონა. ამის გამო განეძარცვათ მათ ცხოველს მყოფელი მადლი ღმერთშემოსილობისა, საღვთო სიკეთეთა სულიერი ხედვის უნარი, სულიერი უმანკოება და უვნებობა ეგოისტური ზრახვებით და ვნებებით შეეცვალათ და მწუხარება და განსაცდელი თანამგზავრად ექცათ. ღვთისგან გაუცხოებულმა ცხოვრების წესმა სხვადასხვა ეპოქასა და სივრცეში სხვადასხვა გამოვლინება ჰპოვა. ჩვენ დროში კი განსაკუთრებული სიმწვავე შეიძინა. ყველგან თვალშისაცემია ტრადიციულ ღირებულებათა მოსპობის, პატრიოტული სულისკვეთების დაკნინების, ეროვნული მეობის გაქრობის ტენდენცია დიდია, მცდელობა ზოგიერთი მძიმე ცოდვის ბუნებრივ მდგომარეობად გამოცხადებისა. მასმედიითაც ნეფსით თუ უნებლიეთ ხშირად ხელი ეწყობა აგრესიისა და უზნეობის, ნარკომანიისა და აზარტული თამაშების პროპაგანდას, ბილწსიტყვაობა, ტყუილი, ცინიზმი, საჯარო შეურაცხყოფა ჩვეულებრივ მოვლენად იქცა. გაჩნდა გრძნობა დაუცველობისა და ხვალინდელი დღის შიშისა. სულიერი სიცარიელის ფონზე ახალგაზრდებში გახშირდა თვითმკვლელობა, ვისი ერთ-ერთი მიზეზი ისიც არის, რომ მოქმედებენ გარკვეული ჯგუფები, რომელნიც მოზარდებს სხვადასხვა სახით აიძულებენ, სიცოცხლე ამ სახით დაამთავრონ. დაეცა განათლების დონე, მოზარდი თაობამ ინტერნეტს მიეჯაჭვა და წიგნი დაივიწყა. დაიკარგა უფროსის პატივისცემა, ებრძვიან ავტორიტეტებს, ქმნიან ახალი ღირებულებების შესაბამის პერსონაჟებს და მათ წარმოაჩენენ მისაბაძად. ამ მოვლენებს მეტნაკლებად საქართველოშიც აქვს ადგილი. ჩვენთან დიდია უმუშევართა, სოციალურად დაუცველთა და უცხოეთში სამუშაოდ წასულთა რიცხვი. იცლება სოფლები და რაიონები. დამაფიქრებელია ხალხის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემებიც, რასაც ხშირ შემთხვევაში სტრესული მდგომარეობა და მდარე პროდუქტებით ყვება იწვევს. შემოტევა ეკლესიაზე და მრავალწლიანი მცდელობა შეურყიონ ხალხს მისადმი სიყვარული, მავანი შეურაცხყოფენ სიწმინდეებს, რელიგიურ გზნობებს და განუკითხაობით ხარობენ. ყურადღება მინდა შევაჩერო დემოგრაფიულ საკითხზე. როგორც სპეციალისტები ამბობენ, მოკლე დროში ნავარაუდებია მოსახლეობის 28%-ით კლება, რაც ისედაც მცირე რიცხოვანი ჩვენი ერისთვის უმძიმესი შედეგის მომტანი იქნება. ამ საგანგაშო მდგომარეობის ნაწილობრივ მაინც გამოსწორებისთვის ჩვენი აზრით აუცილებელია აბორტის, როგორც უმძიმესი ცოდვის
საწინააღმდეგო პროპაგანდის გაძლიერება და პირველ ეტაპზე მრავალშვილიანი ოჯახების გარკვეული ნაწილისთვის ცალკე კანონის შემუშავება, რათა მათ დასახმარებლად ქმედითი ნაბიჯები გადაიდგას. უნდა შევნიშნოთ, რომ როდესაც ჩვენს ხალხზე ვსაუბრობთ, არ უნდა დაგვავიწყდეს მსგავს და ზოგ შემთხვევაში უარეს მდგომარეობაში მყოფი საქართველოში მცხოვრები სხვადასხვა ეთნიკური წარმომავლობის მოქალაქეები. გულისხმობ მაგალითად აფხაზებს, უდინებს, ქისტებს, ჩერქეზებს, ოსებს, ლეკებს, ასირიელებს და სხვათ. კარგი იქნება ქვეყანამ განსაკუთრებული პირობები შეუქმნას როგორც ქართველ, ისე იმ ეთნიკურ წარმომავლობის ოჯახებს, რომელთაც 4 და მეტი შვილი ჰყავთ და გაუწიოს მნიშვნელოვანი მატერიალური დახმარება, რაც უნდა მატულობდეს შვილთა რაოდენობის ზრდის მიხედვით. ოჯახებმა უნდა იგრძნონ, რომ სახელმწიფო ზრუნავს მათზე და მადლიერია მათი თავდადებისა. ხოლო როდესაც საქართველო ეკონომიურად გაძლიერდება, შეღავათები უნდა გავრცელდეს საერთოდ ყველა მრავალშვილიანზე. ზემოთქმულზე, რა თქმა უნდა, დიდი პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას, სამთავრობო და არასამთავრობო სტრუქტურებში მომუშავედ, მასმედიას და ეკლესიას, განსაკუთრებით კი კანონმდებელთ. მინდა მივმართოთ საქართველოს მოსახლეობას, ჩვენს გაუტეხელ ქრისტეს მოყვარე ერს, არ შეუშინდეთ დროის გამოწვევებს, თავს დატეხილ განსაცდელებს, პრობლემათა სიმრავლეს. ჩვენ მაცხოვრის ეკლესიის წევრნი ვართ და ისეთი ბედნიერება გვაქვს მონიჭებული, რომ ვერავითარი გარემო პირობები ამ სიხარულს ვერ დაჩრდილავს. რა სიხარულია ეს? ეს არის სიხარული უპირველეს ყოვლისა იმისა, რომ ჩვენ გამოხსნილი ვართ, მოხდა სასწაული, რომელსაც ათასობით წლის მანძილზე ელოდებოდა ადამის მოდგმა და ეს სწორედ დღევანდელ დღეს განხორციელდა. სიხარული გვაქვს იმისა, რომ ვინც ქრისტეს სახელით ჭეშმარიტ ეკლესიაში ინათლება, ღვთისგან, როგორც საბოძვარს იღებს სულიწმინდის მადლს, უფალთან ერთობას და ისეთ სულიერ მდგომარეობას, რომელშიც აღმოფხვრილია ადამიანისეული ცოდვისის ფესვი, მთელი თაობები სიკვდილს რომ დაუქვემდებარა. სიხარული გვაქვს იმისა, რომ ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა ღვთის შემწეობით და ჩვენი ძალისხმებით მოვიპოვოთ ის მდგომარეობა, რისთვისაც სამოთხეში მყოფ ჩვენს პირველ მშობლებს უნდა მიეღწიათ. იესომ ახალ ერს, ბოროტების ძირისაგან თავისუფალ ახალ კაცობრიობას დაუდო სათავე და ამიტომაც იწოდება მეორე ადამად. პირველი ადამისგან სიკვდილი შემოვიდა, მეორესგან კი სიცოცხლე და როგორც ადამიანში კვდებოდნენ ყველანი, ისე ქრისტეში იცოცხლებს ყველა. მაგრამ ჩვენი ცხონებისთვის, ფიზიკური და სულიერი სიკვდილისაგან გათავისუფლებისათვის ქრისტიანად გახდომა არ არის საკმარისი, რადგან მაცხოვარმა ზოგად ადამიანური ბუნება გამოიხსნა და როგორც სამოთხეში, ახლაც კვლავ თავისუფალი არჩევანი შემოგთავაზა. ჩვენი გადასაწყვეტია რას მივენდობით, ისეთ ცოდვებს დამონებულ ყოფას თუ ცხოვრების იმ წესს, რომლის მაგალითიც ამ ქვეყნად ღმერთმა მოგცა. სოფელი ბოროტსა ზედა დგას და ბუნებრივია ადულად არ დათმობს ადამიანებს. ამიტომაც მორწმუნეთ სერიოზული წინააღმდეგობების დაძლევა უხდებათ და ყოველდღიური ბრძოლა საბოლოო გამარჯვებისათვის. არსებული ყოფა არის ასპარეზი ჩვენი პიროვნების წარმოსაჩენად და რამდენადაც ეს გარემო დაშორებული იქნება ქრისტიანულ ღირებულებებს, იმდენად დიდი ძალისხმევა დაგვჭირდება მიზნის მისაღწევად. თუმცა საზღაური
შესაბამისივე იქნება ცათა შინა. ჩვენს ყოველ მოქმედებას უდიდესი დატვირთვა აქვს, რადგან იმ ქვეყნად კარგის და ცუდი საქმეებიც სხვა მასშტაბებით გამოვლინდება და ჩვენს იქაურ შესაძლებლობებს განაპირობებს. მორწმუნე გაჭირვების ჟანრს ხშირად თხოვს დახმარებას წმინდანებს, ანგელოზებს, ღვთისმშობელს. გავიხსენოთ მაგალითად წმინდა გიორგი და წმინდა ნიკოლოზი. ერთმა დიდ მოწამეობით დაამოწმა ქრისტეს სიყვარული და მისი მცნებების ერთგულება. მეორემ კი საკვირველი ღვთივსადნო ცხოვრებით. ისინი კონკრეტულ ადგილას და კონკრეტულ დროში მოღვაწეობდნენ, მაგრამ გარდაცვალების შემდეგ ყველა გულმხრივალი მლოცველის შემწე და მფარველი გახდნენ ყველა ეპოქაში. აღარაფერს ვამბობთ მოციქულებზე და ღვთისმშობელზე. ასეთი საოცარი პოტენციალია ჩადებული თითოეულ ჩვენგანში და მხოლოდ ჩვენზეა დამოკიდებული ხარისხობრივად რა მდგომარეობას განვიკუთვნებთ ზეცაში ან ქვესკნელში. როგორია ჩვენი გული და გონება, რადგან როგორ ნიადაგს დაახვედრებს იგი ღვთის სიტყვას, ნარეკლიანს, სადაც ვერაფერი გაიხარებს, კლდოვანს, სადაც აღმოცენებული ნერგი გახმება, თუ ნოყიერ მიწას, დიდი ხეც რომ ადვილად გაიდგამს ფესვს. უფლის სამეფო არის ჭეშმარიტი რწმენით და სიყვარულით გაერთიანებულ პიროვნებათა კრებული, რომელიც ცხოვრობს ურთიერთ სიყვარულითა და ურთიერთმსახურებით, იმ წესით, დაცემამდელ ადამიანს რომ ჰქონდათ და შემდეგ ჯვარცმულმა იესომ აღვიდგინა. უფლის სამეფო არის იქ, სადაც მორწმუნენი სათნოებებით არიან შემოსილნი. ღვთის დიდებას და მასთან ერთობას ესწრაფიან და თანამომავლობასაც ამ პრინციპის ზრდიან. უფლის სამეფო არის იქ, სადაც თუნდაც დიდი შეცდომების მიუხედავად დიდი სინანულია, სადაც მუდმივი ხსოვნა ზეციური სასუფეველისა. უფლის სამეფო დედამიწაზე ქრისტეს ეკლესიაა და აქ უხმობს იგი გადარჩენის ყოველ სურველს. ამ წიაღის განუყოფელ ნაწილად გახდომა უნდა იყოს ჩვენი უმთავრესი მიზანი და ამოცანა. გავიხსენოთ როგორ გვარიგებთ ძე ღვთისა, ეზიებდით პირველად სასუფეველსა ღვთისასა და სიმართლესა მისსა და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ. მისგან ნასწავლებ ლოცვებშიც ვამბობთ, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. ვამბობთ ამას იმიტომ, რომ ჩვენი მოვალეობა ზეციური მეუფების ცხოვრების წესის დამკვიდრება ჩვენშიც და ჩვენს გარემოშიც და რა აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა როგორც სახელმწიფო წყობასა და რომელ ეპოქაში მოგვიწევს არსებობა. ჩვენთვის მისაღები უნდა იყოს საზოგადოების მოწყობის ისეთი წესები, რაც ცათა სასუფეველთან არ დაგვაპირისპირებს. თუ ჩვენ მკვეთრ წინააღმდეგობაში მოვდივართ შემოთავაზებულ ურთიერთობებთან და კანონებთან, ჩვენი პროტესტი უნდა იყოს მკაფიო, მაგრამ ღირსეული, რომ არ დავაზარალოთ იდეა, რასაც ვიცავთ, არ დავაზიანოთ სხვისი და საკუთარი სული. სიყვარული არის სიახსრულება სამქვეყნად გვევლინება, ქმედითი, ცოცხალი, ნამდვილი სიყვარული ღვთისა და მოყვასისა. როგორ შეიძლება ეს გამოვლინდეს? ქრისტეს სახელით მოყვასისადმი მსახურებაში. ამიტომ ბრძანებს იგი, შიოდა და მეცითმე ჭამადი, წყუროდა და მასუთმე, უცხო ვიყავდა შემიწყნარეთ მე, შიშელ ვიყავდა შემოსეთ მე, ცნეულ ვიყავდა მომხედეთ მე, საპყრობილესა ვიყავ და მოხვედით ჩემდა. სიყვარული არის საკუთარი ინტერესებით ნებაყოფლობითი დათმობა, თავის უარყოფა იმისთვის, ვინც გვიყვარს. მაგალითად, მშობელი ყველაფერს აკეთებს შვილისთვის და ეს მას სიხარულს ანიჭებს, რადგან უყვარს, ვისთვისაც იღწვის და შვილსაც უყვარს, რა მშობელი მთელი გულით ცდილობს ასიამოვნოს მას.
უფრო მეტი სიძლიერით უნდა გვიყვარდეს უფალი, რომ მისი ღირსეული შვილები ვიყოთ. ქრისტიანობა არის ერთადერთი რელიგია, სადაც მხოლოდ ადამიანები კი არ ემსახურებიან ღმერთს, არამედ თავად ღმერთი გვიჩვენებს კაცთათვის მსახურების, სიყვარულისა და თავგანწირის საოცარ მაგალითს და ჩვენ წინაშე წარმოსდგება როგორც მეფე მსახური. ქრისტე მეფე მსახური უნდა იყოს ნიშანსვეტი ყოველი ქრისტიანისათვის. საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა თანამდებობრივად ან ქონებრივად, თუნდაც გავლენით რას წარმოვადგენთ. ყოველ ჩვენგანს ნებისმიერი სოციალური მდგომარეობის მქონეს უნდა ქონდეს განცდა იმისა, რომ მაცხოვრის მსგავსად თვითონაც იყოს მეფე მსახური. შენ ხარ მეფე იმდენად, რამდენადაც გავს უფლება, რომ შენი ცხოვრება თავისუფალი ნებით წარმართო და ღვთისგანვე შენთვის ბოძებული ყველა სხვა ნიჭი და უნარი ამ არჩევანის მიხედვით გამოიყენო. ამიტომაც მეფე შეიძლება იყოს ბევრი, მაგრამ მეფე მსახური მხოლოდ ჭეშმარიტი ქრისტიანი. თუ არ ცხოვრობთ მცნებებით, არ ვართ სათნოებებით შემოსილნი და სხვისი მსახურება, თუ არ არის ჩვენი სურვილი, მეფე მსახურნი, ანუ ჭეშმარიტი ქრისტიანები ვერ ვიქნებით, თუნდაც რომ მაღალი სასულიერო წოდება გქონდეს. სამწუხაროდ ადამიანთა დიდი ნაწილი ესწრაფის, მას მოემსახურონ და მზრუნველობა მასზე გასწიონ, რომ ეგოისტური მოთხოვნილებები დაიკმაყოფილონ. სხვისთვის მსახურება მათთვის ტვირთია ან ღიმილის მომგვრელი მდგომარეობა და რადგანაც თავისი ცხოვრების წესის გამო სულიერი სიხარული არიციან რა არის, ბედნიერებას მხოლოდ წარმავალ მიწიერ კეთილდღეობაში ეძებენ. ამ ძებნაში კი ცოდვებზე ამატებენ და ბოროტისაგან სულ უფრო დამონებულები ხდებიან. ეკლესიის მისია, რა თქმა უნდა, არის საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულობა, მაგრამ უმთავრესია სიმართლის გზა დაანახოს ხალხს და ვისაც აქვს სურვილი მოამზადოს გოლგოთის გავლით ცათა სამეფოს წევრობისათვის. ამიტომაც განსაცდელების არ უნდა გვეშინოდეს და უნდა ვიცოდეთ, თუ ჭეშმარიტ მორწმუნეთა საზოგადოებრივ ჩამოყალიბდებით, ვერავინ დაგვამარცხებს. თუნდაც რომ დიდ ძალად დავუპირისპირდეთ, რადგან ჩვენ კი არა, ჩვენს გვერდით, ჩვენს გადასარჩენად მებრძოლი უფალი იქნება უძლეველი და გამარჯვებული. ფაქტია, ყველას გვინდა ძლიერი, განვითარებული ქვეყანა გქონდეს. ამის მიღწევა კი მხოლოდ მაშინ არის შესაძლებელი, თუ საზოგადოებაში სწორ ღირებულებათა სისტემა იარსებებს და ამ საფუძველზე მოხდება პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სოციალური პრობლემების მოგვარება. დეზორიენტირებული საზოგადოება კი ქაოსში ჩაიძირება და სახელმწიფოს დიდად დააზარალებს. მიგვაჩნია, რომ მართალია ეკლესია და სახელმწიფო ინსტიტუციონალურად ერთმანეთთან გამიჯნულები უნდა იყოს და არის კიდეც, მაგრამ ქვეყნის შენების საქმეში აუცილებლად უნდა თანამშრომლობდნენ და ეს ურთიერთობა შეიძლება შეედაროს ადამიანის სულისა და სხეულის კავშირს. ღვთის მადლით ჩვენ გადაკვეთის არაერთი სფერო გვაქვს, მაგრამ მინდა გამოვყო აწყურის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ტაძრის აღდგენა რესტავრაცია, რომელიც ძირითადად სახელმწიფო ძალითქმებით მიმდინარეობს. ეს ის ეკლესია, სადაც პირველი საუკუნიდან დაბრძანებული იყო წმინდა ანდრია პირველწოდებულის ყოვლადწმიდა მარიამის მიერ გადაცემული მისი ხელთუქმნელი ხატი ყრმა იესოსთან ერთად. დღეს, როცა ეს ტაძარი იწყებს გამზადება ზეციური დედოფლის ხატის დასაბრძანებლად, ახალ სიცოცხლეს იძენს დედა ღვთისას ეს სიტყვებით წმინდა მოციქულს რომ დააბარა: შვილო ანდრია,
წააბრძანე სახე ჩემი და სახე ძისა ჩემისა, ქვეყანასა ჩემ და წილხვდომილისა, რათა მე ვიყო განგებელ ცხოვრებისა მათისა, ხელი აღუპყრად შევეწიო და არავინ ზლოს მას. შენ ზეცისა წვიმისა საწმისო, მარიამ, ხევალო და დედაო და ქალწულო, ცაო ცათაო, ხოლო ხიდო ღმრთისაო, ცათა მომართ მოსვლისა, ნუ დასხრები ხსნად სულთა ჩვენთასა. ამინ. ყოველნო ქართველნო, აფხაზნო, ოსნო, ბერძენნო, უკრაინელნო, რუსნო, ებრაელნო, აზერბაიჯანელნო, სომეხნო, უდინნო, იეზიდნო, ქურთნო, ინგუშნო, ასირიელნო, ჩერქეზნო, ჩეჩენნო, ლეკნო, ყოველნო მკვიდრნო საქართველოისა და საქართველოს გარეთ ცხოვრებნო, თანამემამულენო, ქრისტე აღდგა. ინებოს ღმერთმა საქართველოს აღდგეს. სიყვარული თქვენთვის მლოცველი ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, თბილისი, აღდგომა ქრისტეში, 2018 წელი. სადღესასწაულო წირვის დროს ტრადიციისამებრ იერუსალიმიდან ჩამობრძანებული მაცხოვრის საფლავზე გარდამოსული მადლმოსილი ცეცხლი ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში მიაბრძანეს. სადღესასწაულო მსახურების დასრულების შემდეგ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მრევლს ქადაგებით მიმართა. ქრისტე აღსდგა. ყველას გილოცავთ ამ დიდებულ ბრწყინვალე დღესასწაულს, ქრისტეს აღდგომის დღესასწაულს. ღმერთმა ინებოს, რომ აღდგეს საქართველო, აღდგეს ქვეყანა, აღდგეს სიკეთე, იმედი მომავლისა, აღდგეს ჭეშმარიტი სარწმუნოება. მე მახსენდება ერთი მოთხრობა თუ ისტორია. ეს იყო კომუნისტური რეჟიმის პირველი წლები. კომუნისტები აწყობდნენ დისპუტებს მორწმუნე ადამიანებთან და იყო შემთხვევა, როცა კომუნისტები ფიქრობდნენ, რომ მართლმადიდებელი სარწმუნოება აღარაა საჭირო და მთელი 1 საათი ლაპარაკობდა ეს ადამიანი სარწმუნოების წინააღმდეგ. შემდეგ გამოვიდა მღვდელი. იყო აღდგომის დღესასწაული და მიმართა ხალხს ქრისტე აღსდგაო და მთელმა ხალხმა უპასუხა ჭეშმარიტად აღსდგაო. თუ თქვენ გწავთ, რომ ქრისტე ჭეშმარიტად აღსდგა, მაშინ რაღა უნდა ვიდაოთო, სადაო არაფერი არ გახსო. სარწმუნოებამ გადაარჩინა საქართველო, გადაარჩინა სული, გონება, კულტურა,
და ჩვენ ვმადლობთ ჩვენ წინაპრებს, რომელმაც შეგვინახეს გადაარჩინეს ეს ჩვენი საუნჯე. თქვენ დაგირიგდებათ ეპისტოლე უკვე მოვასწარით დაბეჭდვას და იქ ბევრ რამეს ნახავთ თქვენ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ბრწყინვალე დღესასწაულს. ჩვენ ბედნიერი ვართ, რომ ჩვენ წირვა-ლოცვას ესწრება მისი აღმატებულება პრემიერ-მინისტრი გიორგი და მე მინდა ვთხოვო მას, რომ მან მიულოცოს მრევლს აღდგომის დღესასწაული. გილოცავთ ყველას აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. თქვენო უწმიდესობო, თქვენ გილოცავთ. ღმერთს შევთხოვ, რომ თქვენი მეუფება დიდხანს გაგრძელდეს საქართველოში და მე მინდა საქართველოს უსურვო გამთლიანება, მინდა ყველას უსურვო ის უდიდესი სიხარული, რომელიც აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს მოაქვს. როგორც ეპისტოლეში ბრძანეთ, მე მინდა საქართველოს უსურვო, რომ როგორც ჭეშმარიტად ეკლესია არის სული ქვეყნის და ერი არის სხეული ქვეყნის, გამთლიანებული იყოს ეს ღვთისგან შექმნილი ჰარმონია, რომელმაც დღემდე მოგვიტანა ჩვენი ქვეყანა. დიდი მადლობა თქვენო უწმიდესობავ ყველაფრისთვის, რაც ჩვენი ქვეყნისთვის გაგიკეთებიათ და ღმერთს შევთხოვ, რომ კიდევ დიდხანს გაგრძელდეს ეს უდიდესი წყალობა ღვთისა, რასაც თქვენი პატრიარქობა ქვია. დიდი მადლობა. მადლობთ. მშვიდობა, სიხარული, წყალობა ღვთისა გფარავდეთ თქვენ, ბატონო პრემიერ-მინისტრო და მთელ საქართველოს. ჩვენთან არის ღმერთი,